დღეს დიდ შაბათს მართლმა დიდებელი ეკლესია იესო ქრისტეს საფლავად დადებას აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით ტაძრების გარშემო გარდამოხსნის შემოტარების წესი შესრულდა. სასულიერო პირებმა გარდამოხსნა, რომელზეც ჯვრიდან ჩამოხსნილი გარდაცვლილი უფალია გამოსახული, ტაძრებს შემოატარეს. გარდამოხსნის შემოტარება სიმბოლურად მაცხოვრისთვის წესის აგებას და მის საფლავში დადებას განასახიერებს. დღესვე მართლმადიდებლური სამყარო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხარების დღესასწაულს აღნიშნავს. ლიტურგია მიტროპოლიტმა მეუფე იოანემ ხარების ეკლესიაში აღავლინა. ხარება ერთ-ერთი უდიდესი საუფლო დღესასწაულია. სახარების თანახმად ამ დღეს ყოვლადწმინდა მარიამთან ერთად მთელ კაცობრიობას ეუწყა, რომ ღმერთმა ადამიანის სიკვდილისა და ცოდვის სამუდამოდ ყოფის განიხსნა. ნების კვირის შაბათის გამო ეს დღე მორწმუნეებისთვის მხოლოდ ზეთითა და ღვინით არის ხსნილი. ცეკვის კალენდრით ასეთი დამსხვრევა ხარების დღესასწაულის და დიდი შაბათის საკუთ იშვიათად ხდება, მაგრამ ისეთ განგება აქვთ ისე, რომ ხარება სიხარულის დღესასწაულია და დიდი შაბათი მწუხარების. ერთად არიან ქვეყანაზე ტკივილი და სიხარული, მწუხარება და ნუგეში. და ეს დღეს უნდა ვახსენოთ, რომ როგორც არ უნდა გიჭირდეს, იცოდე, რომ უფალი იზრუნვს შენთვის